სკანდალური ჩიპი, სადაც პოლიციის მხრიდან მოსახლეობის კონტროლის ფაქტებია ასახული. კოალიცია არჩევანის თავისუფლებისთვის უწყებათშორის კომისიას მიმართავს და სპეციალური ჯგუფის შექმნას მოითხოვს, რომელიც ლანჩხუთში პოლიციის თანამშრომლების-შმაგი ურატაძისა და ვინმე ბენდელიანის უკანონო ქმედებებით დაინტერესდება. საუბარია ურატაძის კუთვნილ მეხსიერების ბარათზე, რომელიც კოალიციის წევრების ხელში ჩავარდა. ბარათის გაშიფვრის შემდეგ ირკვევა, რომ ურატაძე ლანჩხუთის რაიონის სოფელ აცანაში უთვალთვალებს მოსახლეობას, სწავლობს მათ პოლიტიკურ შეხედულებებს და აკონტროლებს სოფელში სატელიტური ანტენების შეტანას. უბნის ინსპექტორი ურატაძე თვითმართველობის ფუნქციებსაც ითავსებს, დადის სოფელში და ეხმარება გაჭირვებულ ადამიანებს. სკანდალურ ჩიპში პოლიციის კიდევ ერთი თანამშრომლის, გვარად ბენდელიანის მიერ მოპოვებული საიდუმლო ინფორმაციაცაა. ირკვევა, რომ ბენდელიანის სოფელ ჯურუყვეთს აკონტროლებს. მას შეგროვებული აქვს ოპოზიციურად განწყობილი ოჯახების, სოფლის ავტორიტეტების, ივანიშვილის კომპანიაში დასაქმებული ადგილობრივებისა და იმ ბიზნესმენების სია, რომლებიც მის მიერ კონტროლირებად სოფელთან არიან დაკავშირებულნი. პოლიტიზირებული პოლიცია, რომელიც უხეშად ერევა საარჩევნო პროცესში, ასეთია კოალიციის შეფასება ფაქტთან დაკავშირებით. პოლიციის თანამშრომლის ჩანაწერები, რომლის მიხედვითაც ის თავის პატაკში აღწერს სოფლის მოსახლეობის პოლიტიკურ შეხედულებებს, ვინ ეკუთვნის ოპოზიციას, ვინ არის ხელისუფლების მომხრე. ამ ფაილებში არის მოგროვებული ადამიანების პერსონალური პირადი ინფორმაციები, რას ფიქრობენ ისინი, ვის უჭერენ მხარს, როგორია ხალხის განწყობები, რა იმისთვის საჭირო, რომ ხელისუფლებამ ადამიანების გული კონკრეტულ სოფლებში მოიგოს, ვის აქვს ანტენები და ჩვენ გადავამოწმეთ და ძალიან ბევრი მასალა ემთხვევა სინამდვილეს. უნდა მივიღოთ ინფორმაცია თუ რა ტიპის საჭირო და ეკისრება მათ, როგორ წავა შემდგომ ქმედება, არა მხოლოდ ადმინისტრაციული, არამედ სისხლის სამართლებრივიც მათ წინააღმდეგ, და ეს უნდა მოხდეს რაც შეიძლება დროულად, იმიტომ რომ წინა საარჩევნო პროცესი უკვე პრაქტიკულად მიმდინარეობს ქვეყანაში და აი ასეთი საქმიანობა, ეს არის პრესინგი მოქალაქეების თავისუფალ არჩევანზე, თავისუფალ აზროვნებაზე.